საღამოშვიდობის სამუშაოებას განაგრძობს ტელეკომპანია რიონის საინფორმაციო სამსახური დღის მთავარი გამოშვებით. დღის ამბების სტუდიაში ლაშა გაგუშიძე და ნატალი რევიშვილი მუშაობს. საღამოშვიდობის დღეს თქვენ პროგრამაში ნახავთ. ოთხშაბათის განცხადებები პარლამენტში და პოზიცია ოპოზიციის ტრადიციული დაპირისპირება. დეტალები რამდენიმე წუთში. Parametri აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციული აფხაზსაც გააჩნია. ივლის თუ არა ქართული ოცნება ტელევიზიებში დებატებზე, ნახეთ დღის ამბებში. რაც შეეხება ბოიკოტს, არა მსგავსი გადაწყვეტილება უმრავლესობას არ მიუღია. იციან თუ არა საჯარო მოხელეებმა კონკურსზე ჩასაბარებელი ტესტები წინასწარ გაიგეთ დღის მთავარ საინფორმაციო პროგრამაში. ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკებები იმ ორგანიზაციასთან, რომელმაც უნდა ჩაატაროს ტესტირება. უკრაინა დღეს და გუშინ გამოფენა ქუთაისში დეტალები დღის ამბების დასკვნით ნაწილში. აქ შერწმული არის როგორც მშვიდობიანი დონეცკის პერიოდი, ასევე საომარი მოქმედებების დროს. დარჩება თუ არა სამართალ დამცველ უწყებას ფარული მოსმენების ეგრეთ წოდებული გასაღები კიდევ 6 თვით. დეპუტატ შაუგულიძის ინიციატივამ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია თავად უმრავლესობაში. სამოქალაქო სექტორმა პარლამენტს ეგრეთ წოდებული ორგასაღებიანი სისტემის ამოქმედება შესთავაზა. ფარული მოსმენების თაობაზე პარლამენტში შექმნილი სამუშაო ჯგუფის წევრმა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა დღეს საკანონმდებლო წინადადება დაარეგისტრირეს. Და ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სამუშაო ჯგუფმა გაწია ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული სამუშაო, ეს არ გახდა ობიექტურად საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ კანონპროექტის ხარისხით მიგვეღო პროდუქტი. არის რამდენიმე კარგი მომხიბლავი იდეა, აზრი, მოსაზრება, რომელიც ფურცელზე დატანა მხოლოდ სამუშაო ჯგუფის გარკვეული ნაწილის მიერ მოხდა გუშინ, მაგრამ კანონ პროექტის ხარისხით, მისი ფინანსური მხარის გათვალისწინებით, ტექნოლოგიური შესაძლებლობების გათვალისწინებით, სხვადასხვა საფრთხეების და რისკების გათვალისწინებით, ამან ვერ მიაღწია. ყველა ძალიან კარგად ხვდება, რომ ეს არ არის დამაჯერებელი არგუმენტები, ეს არის იმ ფარსის ნაწილი, რომელიც ორი წლის განმავლობაში ჩვენ ხედავთ. საზოგადოებას მათ გარკვეული შეპირება, მათ შორის ამ მიმართულებით, თუმცა არც ერთი შეპირება არ შესრულება. ჩვენ გვახსოვს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ხვედელი, რომელიც პირად ჩანაწერები გამოიყირა საკუთარი ბიზნესისათვის და მე არავარ დარწმუნებს მისი მიზნები იყო ეს, ხაზე დარწმუნებული ზემოდანაც ქონდა მითითება. ამიტომ ის არგუმენტები, რაც დღეს მოყავთ, ყველა ხვდება, მათ შორის პოლიტიკური პარტიები, მათ შორის უმრავლესობიდან უმრავლესობაში არსებული პარტიები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები და კაფიო ერთი ფაქტი, რომ ამ ადამიანს ამ ხელისუფლებას უნდა ეს მეთოდები მომავალში გაალბოთ. ეს არის პირველი გადადება, დარწმუნება შემდეგს გადადებენ და კიდე გადადებენ და კიდე გადადებენ, იმიტომ რომ ეს არის მათი მართვის მეთოდი. თავაზობთ ეგრეთ წოდებულ ორგასაღებიან სისტემას, რომელიც მეხადვითაც ელექტრონული კომუნიკაციების კომპანია და სასამართლო ტექნიკურად ერთდროულად უზრუნველყოფენ სამართალდამცავი ორგანოს დაშვებას კომუნიკაციის შესახებ ინფორმაციაზე. ორი გასაღების პრინციპი. ანუ არ ექნება თავარი გასაღები, არ ექნება თავარი გასაღები, ან გასაღები მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ ვიმეორებ, თუ ეს დავტოვეთ, რაც არის დღეს, მივიღებთ ანალოგიურ პრობლემებს, რაც იყო ქვეყანაში. აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საკითხი ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებული 15 ნოემბრის აქცია და კრიმინოგენული მდგომარეობა საქართველოში. საქართველოს პარლამენტის პლენარული სხდომა დღეს ოთხშაბათის ტრადიციული განცხადებები დაიწყო. დეტალები ნახეთ მარინა გამყრელიძის სიუჟეტში. პარლამენტის პლენარული სხდომა უზენაესი სასამართლოს მოსამართლების ნინო ბაქაქურისა და სურაბ ძლიერაშვილის ფიცის დადების საზეიმო ცერემონიალით დაიწყო. ღვთისა და ერის წინაშე ფიცა, ყოველივეს ვიღონებ რათა ისახურებდრე სიმართლესა და სამართლიანობას. ერთგულად ვიცავდე ადამიანის უფლებებს, საქართველოს კონსტიტუციასა და კანონებს. გავჭიდე უანგაროდ, ცოდნითა და რწმენით. ვიყო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. პირნათლად აღვასრულო მოსამართლის მაღალი დანიშნულება.
ამის შემდეგ ტრადიციულად დეპუტატებმა განცხადებები გააკეთეს. საპარლამენტო უმცირესობის წევრი გიორგი კანდელაკი აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან რუსეთის ჯარების გაყვანის საკითხს შეეხოდა. ხელისუფლება უმოქმედობაში დაადანაშაულა. კანდელაკის გამოსვლას უმრავლესობის წევრი სოსო ვახტანგიშვილი გამოეხმაურა, რომელმაც აქცენტი ნაციონალების მიერ 15 ნოემბერს დაანონსებულ აქციაზე გააკეთა და აღნიშნა, რომ ნაციონალური მოძრაობის მთავარი ამოცანა არა აფხაზეთის დაბრუნება, არამედ ხელისუფლებაში დაბრუნებაა. ძინავდნენ მიმდინარე სამხედრო აგრესიის პარალელურად ჩვენ ბოლო დროს ხდებით მოწმენი რუსეთის ფედერაციის ფედერალობისა გააღრმავოს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ოკუპაცია და ფაქტიურად მიიერთოს ეს ტერიტორიები. სანაცვლოდ საქართველოს მთავრობა არათუ ვერ უპირისპირებს ვერაფერ ქმედით ამ ყველაფერს, მაგრამ თავის უმოქმედობით რეალურად აბარებს აფხაზეთს და ახლა უკვე ცხინვალის რეგიონსაც. საქმე ეხება საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხს. ეს მდგომარეობა ციდან არ ჩამოვარდა. ამ მდგომარეობამდე, ამ კატასტროფულ მდგომარეობამდე ჩვენ გეგმა ზომიერად მიმიყვანა ივანიშვილის რეჟიმმა თავისი უგუნური და საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედებებით. პირველ რიგში არა მხოლოდ ტყუილი აღმოჩნდა რუსეთთან ურთიერთობების ეგრეთ წოდებული დათმობა, არამედ მოვლენები ამ ყველა სხვა დაპირებასთან ერთად, არამედ მოვლენები სრულიად სხვა საპირისპირო მიმართულებით ვითარდება. იქნებ ეხლა მაინც აღიაროთ, რომ ეს ყველაფერი შედეგია იმ კატასტროფული შეცდომისა ივანიშვილისა და თქვენი, რომ ცხოვრებაში გაგეტარებინათ სრულიად მცდარი და მავნებლური კონცეფცია იმის შესახებ, რომ საქართველო აღარ უნდა იყოს ეგრეთ წოდებული დაპირისპირების საგანი დასავლეთსა და რუსეთს შორის. ისეთი რთული პოლიტიკური ვითარების ფონზე ჩვენ მოვისმენთ ნაციონალური ასეთი რთული პოლიტიკური ვითარების ფონზე ჩვენ მოვისმენთ ნაციონალური მოძრაობის დაანონსებული მიტინგი ნოემბრის თვეში, სადაც საზოგადოებას მოუყვებენ აფხაზეთის საკითხზე სამსჯავროდ. ამაში ცუდი არაფერი იქნებოდა, რომ არა ერთი გარემოება. ნაცვლად იმისა, რომ ერთიანი სულისკვეთების დემონსტრირება მოეხდინათ, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები სააკაშვილი, ბოკერია და სხვა ლიდერები ცდილობენ ქვეყანაში დანერგონ ქაოსი, რათა რამენაირად შეაფერხონ ქვეყნის განვითარების პროცესი და ამით გარკვეული პოლიტიკური დივიდენდები მოიპოვონ ხელისუფლებაში დაბრუნების ილუზიით. მინდა შეგახსენოთ, რაც დღეს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში ხდება. არის ის უმძიმესი მემკვიდრეობა, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ დაგვიტოვა. ჩვენ ვიმკით იმ შედეგებს, რაც სიძულვილის ენას, გაუაზრებელ ნაბიჯებს და დაუბალანსებელ პოლიტიკას მოყვა. სწორედ სააკაშვილის რეჟიმის შედეგია, რომ დღეს ქვეყნის 20% ოკუპირებული, დანარჩენ ტერიტორიაზე ახალი მოქმედებია გამოყენებული. სააკაშვილის რეჟიმმა მიატოვა და სამარცხვინო დათმო წლობით ნამოლიავები და შენარჩუნებული კოდორის ხეობა, ახალგორი, ბრონის ხეობა, ქსნის ხეობა, დიდი და პატარა ლიახვის ხეობები ჯამში 150 სოფელს. სააკაშვილის რეჟიმის შედეგი ათასობით ახალი დევნილი და საქართველოს შუაგულში გაჩენილი დევნილთა ახალი დასახლებები. აგრესიის და მკვრივი რიტორიკის გარდა, ნაციონალებმა საქართველოში ჩადენილი დანაშაულებები, ტერორით და ადამიანთა უფლებების შეზღუდვით კიდევ უფრო დააფრთხეს და დააშინეს აფხაზები და ოსები. 15 ნოემბრის მიტინგის ერთადერთი მიზანი არეულობა და ქვეყანაში ვითარების დაძაბვა, აცხადებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გია ვოლსკი. ხელისუფლების უნიათობასა და უმოქმედებაში დებს ბრალს ნაციონალური მოძრაობის წევრი აკაკი ბობოხიძე და აცხადებს, რომ მიუხედავად ხელისუფლების ნების საწინააღმდეგოდ, 15 ნოემბრის აქცია მასშტაბური და ხალხის ნების გამომხატველი იქნება. არავითარი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციული ამხალს არ გააჩნია. არეულობა აი ეს ერთადერთი მიზანი, რომელიც დღეს აქვს ნაციონალურ მოძრაობას. მიტინგების ყოფილი ლომები. რა ძალიან საინტერესოა, რატია რომ ჩვენი მიტინგები თურმე ქაოსის მიზნით ეწყობა და თქვენი მიტინგები კარვების გაშლით, ტრასების გადაკეთვით, გრუს რაზმის შემოწყვანი და შემოწყოლის ლაპარაკით თურმე ქვეყნის დესტაბილიზაციას ემსახურებოდა. ბატონებო, მე კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან საინტერესოა ერთმანეთს შევადაროთ თქვენი რიტორიკა, თქვენი მიდგომები ოპოზიციაში მოქმნის დროს და თქვენი მიდგომები დღეს, მაგრამ ახლა ამ თემაზე აღარ გავაგრძელებთ. 15 ნოემბერი შედგება და შედგება მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ილაპარაკოთ თქვენ. საპარლამენტო უმცირესობის წევრმა დავით დარჩიაშვილმა განცხადება ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობაზე გააკეთა. კრიმინალის დაზეისაუბრა და ხელისუფლების დანაპირების შეახსენა. ამ ორი წლის განმავლობაში თქვენი ხელისუფლებაში მოსვლა დაიწყო იმით, რომ ძალიან მალე ათასობით ადამიანი თვითმმართველობებში ძალით, მოსყიდვით, შანტაჟით, დაშინებით იცვლის თავის, ასე ვთქვათ, შეხედულებებს და პოზიციებს. ადამიანები ხვდებიან ციხეში.
ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ყოფილი თავდაცვის მინისტრი. ეს თურმე ხელისუფლება არ იყო, როგორც ესე ვთქვათ, ღარიბაშვილი ამბობს, რომ სულ რამდენიმე თვის განმავლობაშია, რაც მათ ესე ვთქვათ, შესწერ დუნარიო, მართლა ხელისუფლება იყო. აბა, ამ ყველაფერს ხელისუფლება არ აკეთებდა, მაგრამ მას იმისთვის უნდა ამ რამდენიმე თვეზე აპელირება, რომ მის გამოსვლაში ნათქვამი არ აცდენილია რეალობას და როგორღაც აი ამის გადაფარვა უნდა, მაგრამ ეს ვერ გადაიფარება, რომ 100 აღუქმებული ქარხანა არ არის. Пенсиები არ გაზრდილა ის რაც დაგიტოვეს 2013 წელს აი ეს დატოვებული ბიუჯეტით გაიზარდა მხოლოდ მეტი აღარაფერი არ გაზრდილა ის манипуლირებული აბსოლუტურად დავარცხმილი სტატისტიკა კრიმინალზე რომელსაც აკვეთებს და ამაყობს პრემიერი და ზოგიერთი აკაური კოლეგა დეპუტატიც ამას იმეორებს ხოლმე არ არის რეალობა და ეს ხალხს ესმის დღეს პარლამენტში ქალთა მიმართ ძალადობის გახშირებულ შემთხვევებზეც ისაუბრეს. განცხადება თამარ კორძაიამ გააკეთა. უმრავლესობის წევრმა ქალთა უფლებების დაცვის საქმეში სახელმწიფოს გადაწყვეტ მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ძალადობის ძირითადი შემთხვევები ქალბატონებზე მოდის. მე მინდა თვითოეულ ქალს, რომელიც სოფლად ცხოვრობს და ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს და იღწვის იმისათვის, რომ შეცვალოს და განავითაროს, მადლობა გადაუხადო. მე როგორც ქალი, თვითონ ქალს, რომელიც ოდესმე ყოფილა ძალადობის მსხვერპლი, ანა არის ეხლა, ვუცხადებ ასევე თანადგომას. დღეს ხელისუფლება არის ვალდებული აჩვენებს ქალებს კიდე ურღევინება, რომ ის შეებრძოლება ძალადობას არამხოლოდ რეპრესიული მეთოდებით, არამედ განათლებითა და კულტურით. ხელისუფლებამ უნდა აჩვენოს ქალს, რომ ქალი არ არის აბსტრაქტული ადამიანი, რომ ქალი არის რეალური ადამიანი. ჩვენ უნდა გვჯეროდეს პირველ რიგში იმის, რომ უმცირესობისა და სუსტის კანონიერი უფლებებისა და ინტერესების დაცვა არის თავისუფალი და ძლიერი ხელისუფლებისთვის დამახასიათებელი ნიშანი და ეს ძლიერება ჩვენ უნდა ვაჩვენოთ თითოეულ ადამიანს. განცხადებების დასრულების შემდეგ სხდომა დღის წესრიგით გათვალისწინებული კანონპროექტების განხილვით გაგრძელდა. თავდაცვისა და უსაფრთხოების საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი თავდაცვის უწყების თანამშრომლების დაკავების გამო მინისტრი ირაკლი ალასანიას პოლიტიკური პასუხისმგებლობის აუცილებლობას ვერ ხედავს, ხოლო უმცირესობა მიიჩნევს, რომ მინისტრმა თანამდებობა უნდა დატოვოს. მთავარმა პროკურატურამ თავდაცვის სამინისტროს მაღალ ჩინოსნები დააკავა. უწყების ინფორმაციით მოქმედი თანამდებობის პირებს ბრალად სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი 4,102,872 ლარის გაფლანგვა ეტებათ ბრალად. გამოძიება მიმდინარეობს და თავისთავად ცხადია გამოძიება უნდა გასცეს ყველა კითხვაზე პასუხი. მე იმედი მაქვს და გამიხარდება თუ კი ეს ფაქტი არ დადასტურდება, მაგრამ ზოგადად ყველამ იცის და ხედავს კიდევაც, რომ ჩვენი ხელისუფლება, პროკურატურა არის დამოუკიდებელი, სასამართლო ხელისუფლება არის დამოუკიდებელი. ნებისმიერ კორუფციულ ფაქტს პასუხი გაეცემა ქვეყანაში, სადაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს. მინისტრი ბატონ ირაკლი ალასანი არის ჩვენი კოალიციის გამორჩეული ლიდერი, ის არის ერთ-ერთი საუკეთესო მინისტრი. მან არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა განახორციელა, მე მას და ჩვენი პოლიტიკური კოალიცია სრულად მხარს უჭერს. მე იმედი მაქვს, რომ გამოძიება ობიექტურად წარიმართება და ყველა კითხვაზე პასუხი გაეცემა, ამიტომ ნაადრევი დასკვნებისგან, შეფასებებისგან, პოლიტიკური კონტექსტისგან თავის შეკავება, მე ვფიქრობ, ყველა სწორი იქნებოდა ამ ვითარებაში. პირველ რიგში გამოძიებას მოუწევს ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხის მიღება, ამიტომ ნაადრევია რომ თქვა ჩვენ, რომ მანამდე ბატონმა ირაკლი ალასანიამ პასუხისმგებლობა იყოს. მე კიდევ ერთხელ ხასწვნობ, ის არის ერთ-ერთი საუკეთესო მინისტრი. ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრია მას მითუმეტეს უელსის სამიტიდან გამომდინარე პაკეტიდან და იქ ნაკისრი ვალდებულებიდან, ამიტომ მე ვიცურებდი, რომ ბატონმა ირაკლიმ აუცილებლად გააგრძელოს თავის საქმიანობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოძიება ყველა კითხვაზე პასუხს მოგცემს და ამის შემდეგ შეგვიძლია ვიმუშაოთ. თუმცა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმედოვნებ და გამიხარდება, თუ კი ეს ფაქტი არ დადასტურდება. მე მგონი თელმა საქართველომ დაინახა, რომ 2 წლის განმავლობაში ამ ხელისუფლების მთავარი საქმე არ არის ქვეყნისათვის საკეთილდღეო ნაბიჯების გადაღება, მთავარი საქმე არის ერთმანეთში კინკლაობა, ერთმანეთში საქმეების გარჩევა, რაც ახლა თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე მოვლენებს. თავდაცვის სამინისტროში ყველა ის რეფორმა და წარმატებული პროექტი შეჩერდა, რაც ხორციელდებოდა 2012 წლამდე. თუმცა ამავე დროს ამ საქმესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს, აი პროკურატურის მეგობრთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს, საზოგადოება არ არის ინფორმირებული და მე მგონი ირაკლი ალასანიამ და მისმა გუნდმა, უშუალო გუნდმა ერთ კითხვას უნდა გასცეს პასუხი. ან ეს არის პოლიტიკური დევნა,
ერთი ან ირაკლი ალასანია და მისი გუნდი მთლიანად ჩაფლულა კორუფციაში. ეს კითხვა ამ კითხვას მათთან გასცემ პასუხი. მართველი გუნდი ტელევიზიებში დებატებზე აღარ მივა. ტელეკომპანია რუსთაველის ეთერში გაკეთებულ განცხადებას დეპუტატები და პარლამენტში დეპუტატები გამოეხმაურნენ. ზეწოლა მედიაზე ასე აფასებს გადაწყვეტილებას ნაციონალური მოძრაობა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ერისო ჩაფიძე განცხადებას განმარტავს და ამბობს, რომ ისინი ტელევიზიებს ბოიკოტს არ გამოუცხადებენ. 21 ადამიანი ტელევიზიაში აცხადებდა, რომ არაფერი საერთო აღარ არის თურმე. რა თქმა რომ კარგ მთქმელს უნდა კარგი გამგონე, მე ვუყურე აი პირდაპირ ჩართვას ბატონ ზვია ციციკურის მხრიდან რუსთავიორზე. მან ტელევიზიებს მოუწოდა, რომ ამაღლდეს პოლიტიკური დებატების თონე, ანუ ჩვენ გქონდეს ნამდვილად დეტალური მსჯელობა ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით და არა მართლაც წევლაკრულოა, რაც ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენი ოპონენტების მხრიდან და შეურაცხმყოფელი ეპითეტები. რაც შეეხება ბოიკოტს, არა, მსგავსი გადაწყვეტილება უმრავლესობას არ მიუღია და რა თქმა უნდა ჩვენ მივალთ რუსთავიორზეც, მივალთ რიონშიც, მივალთ იმედზეც, მზეზეც, მაესტროზეც და ყველგან სადაც იქნება ამის შესაძლებლობა. მე ქართულოცნებას ვუთხარი, რომ ყველაფერ ცუჩი დაგვიმსგავსეთ და ძალიან სწრაფად მეთქი. ესეც არის უკვე განვლილი გზა ნაციონალური მოძრაობის მიერ მემახსოვს პერიოდი, როდესაც ჩვენ დებატებზე არ დავდიოდით. ასე რომ კიდე ერთხელ ვამბობ, არაფერი ახალი, არც სუჩში და არც კარგში სამწუხაროდ ამ ხელისუფლებიდან არ ჩანს. ბუნებრივია ცხადი, ახლა ეს არის დამოკიდებულება, როგორი რომ აი არ მოვალ, იმიტომ რომ შენ ხარ ცუდი, ან არ მომწონს, ან არ მაწყობს ის პოზიცია, რომელსაც აფიქსირებს, ხო რატო არ უმიდიხარ, ვერ ხვდები. პარლამენტთან კერძო იპოთეკის დაზარალებულთა მორიგი აქცია გაიმართა. ისინი დეპუტატებს საინიციატივო წინადადების განხილვას თხოვენ, რომლის მიხედვითაც აღსრულების ეროვნულ ბიუროს სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე გამოსახლების უფლება მოსილება უნდა შეესყიდოს. იპოთეკის დაზარალებულების საპროტესტო აქციებს პარლამენტის წინ პერმანენტულად მართავენ. უკვე დავიღალეთ ამის საუბრით, ძელვადიანი, დაბალპროცენტიანი კრედიტები, რათა არ მივიღოთ უსახაროთა ქვეყანა, რათა არ მივიღოთ ბოგანოთა ქვეყანა და ერთი რა უორ შედიან ამ ევროპაში, გაგვაგებიონ რა ევროპის კარებს რო ანტრომენ თურმე ბოგანოების ქვეყანას ვინღებულობს და რა ევროპა ერთი გაგვიხსნან და გაგვაგებიონ. საინიციატივო წინადადება ითვალისწინებს შემდეგს, რომ აღსრულების ეროვნულმა ბიურომ არ გამოასახლოს ადამიანები და არ მოხდეს უძრავი ქონების აღსრულება სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე. ეს არის ძალიან დიდი საქმე. ეს სასამართლო გადაწყვეტილებაზე გაერკვევა ყველაფერი, უამრავ თანხას, პროცენტებს, საურავებს, ჯარიმებს ადებენ ადამიანებს და იმას ზოგს გადახდილი აქვს თავნის და ძალიან ბევრი პროცენტის და მაინც ვალში არიან და ამის განხილვა სასამართლოდ ყველაზე დიდი უპრიანია და ძალიან გასათვალისწინებელია ნამდვილად. ადგილობრივ თვითმმართველობაში დასაქმებულ იმ საჯარო მოხელეებს, რომლებსაც კონკურსში მონაწილეობა აქვთ გადაწყვეტილი, ჩასაბერებელი ტესტები წინასწარ ურიგდებათ. ინფორმაცია სოციალურ ქსელებს ვრცელდება. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით ტესტებს იმ ადამიანებს აცნობენ, რომელთა დარჩენაც სამსახურში ქალაქის ხელმძღვანელებს ურთ. ადგილობრივ თვითმმართველობაში ინფორმაციას უარყოფენ მერიის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის განმარტებით. ტესტები, რომლებიც კონკურსზე უნდა ჩააბარონ, ჯერ შედგენილიც არ არის. აღნიშნული არის სრული შეუსაბამობა რეალობასთან, რადგანაც ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკებები იმ ორგანიზაციასთან, რომელმაც უნდა ჩაატაროს ტესტირება. შესაბამისად ტესტებიც კი შედგენილი არ არის. ამდენად ჩვენი პოზიცია, რომ ეს არის წინასწარ დაგეგმილი, რომ ნიჰილიზმი დათესონო მოსახლეობაში ჯერ კიდევ არ ჩატარებულ კონკურსზე. მაგრამ იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ ერთი გუნდი მართავს დღეს ქვეყანას თვითმართველობებშიდაც და ცენტრალურ ხელისუფლებაშიდაც, ჩემთვის პირველად არ იქნება ეს გასაკვირი, თუ კი ქუთაისშიდაც ვთქვათ ქართული ოცნების მხარდაჭერებს და აქტივისტებს, ისინი რომელიც პრეტენზიას აცხადებენ, რათა დასაქმდნენ საჯარო სამსახურში ქუთაისის თვითმართველობაში, აღმოაჩინათ ანალოგიური ტესტები. საკრებულოს რიგით მეხუთეს ხტომა და საკითხი, რომელიც განსჯის საგანი გახდა, რატომ დაუჭირა მხარი უმრავლესობის წევრმა ქონების გასხვისებას და ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის პოზიცია. ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საკრებულოს რიგით მეხუთეს ხდომაზე აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა ქალაქის ქონების მოქალაქისათვის 10 წლით სარგებლობაში გადაცემას.
მინისტრი საჯვარედის ზე ნიკეოს რომელსაც ყავს ორი მეპატრონე მიეცა საშუალება იმისთვის რომ აწარმოოს დაშენება საკუთარ ფარგზე და უკეთეს იერ სახე შექმნას ამისათვის მოშენებისთვის გადაეცა პირდაპირი წესით მოშენება იგულისხმება მხოლოდ კიბის უჯრედის 13-13 კვადრატი. საკრებულოს შემოსული საკითხი დაიხვეწა საკრებულოში, საუბარი იყო ერთი მხრიდან 19 და მეორე მხრიდან 13 კვადრატის გადაცემაზე, მაგრამ შენების ესთეტიური და ვიზუალური უკეთესი ფუნქციონირებისათვის შავთვალეთი ალბათ სიმეტრია ეს დაცვა ექნებოდა. უკეთესი ამ კითხით გასაუბრება საკითხი ეს იყო რიგითის ხდომა, შეგახსენებთ, რომ თვეში ეს იყო მეოთხე ხდომა, უბრალოდ ეს არის კათოლიციზებული რეგლამენტით ბოლო 4 შაბათი, რომელსაც ჩატარდა ეს ხდომა, სამწუხაროდ რაღაც გასაკუთრებული საკითხები არ იყო დაწერილი, მაგრამ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ამ თვეში სამი სხვა ხდომის ბაზაზე პროდუქტიულად იმუშავა საკრებულოს. ქონების 10 წლის ვადით გასხვისებას ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ხარი დაუჭირა. საკითხის დამტკიცებაში მონაწილეობა უმრავლესობის წევრმა ნატო ქათამაძემ არ მიიღო. დეპუტატი მსგავს საკითხებს სიფრთხილით ეკიდება. ვინაიდან წარე პრაქტიკაა წინა საკრებულოს დეპუტატების მიერ მიღებული, რომლებიც იღებდნენ გადაწყვეტილებებს, ასხვისებდნენ მიწებს და შემდეგ გარკვეული პერიოდის მერე ჩნდებოდა, რომ ამ მიწის მეპატრონეები თავადვე იყვნენ. აქედან გამომდინარე, მე ვამბობ, რომ არის ბევრი ფაქტორი გასათვალისწინებელი. ერთი, რომ თანხა არის მიზერული, თუ ამას თანხის გამო აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება, ასილარი თვეში არაფერი არ არის, და მეორე, როდესაც ტროტუარზე კეთდება კიბის უჯრედი და როდესაც გზისავალ ნაწილზე კეთდება, ვფიქრობ, რომ ეს არის დასაფიქრებელი, ვინაიდან 10 წლით ვაძლევთ უფლებას, 10 წლის მანძილზე შეიძლება ისე განვითარდეს ქუთაისი, ის იერსახე სამახინჯებდეს, იქ არ იყოს ის გასაკეთებელი ლამაზი და აქედან გამომდინარე ჩვენ მას ვერაფრით ვერ დავანგრევინეთ, ვინაიდან უფლება გვექნება მიცემული. ამიტომ სიფრთხილე ჭირდება და ძალიან ბევრი გათვლა ჭირდება და წინ გახედვა ჭირდება. ჩვენ ფრაქციამ შევისწავლეთ საკითხი და ვერაფერს საწინააღმდეგო ვერ ნახეთ პირიქით, ჩვენ დავაფიქსირეთ პოზიცია, რომ ბიზნესის კუთხით თუ კაი რამეს გააკეთებენ ბიზნესის კუთხით და რაღაც წინსვლა იქნება, არ ვაკვირებთ ხელის შესვლას, კი ბატონო, ისედაც ბიზნესიც და ეკონომიკაც მთლიანობაში ქუთაისში ძალიან ძიმე მდგომარეობაშია და ვერ დაუბრალოთ ჩვენ იმას, რომ ჩვენ დესტრუქციულები ამ საკითხებთან, ამ საკითხების სიბლი ვიყავით დესტრუქციულები და ამიტომ რაღაც დაყოლებას ვუკეთ. პირიქით, უმრავლესობაში იყო თვითონ ასდასხოვობა, შემდეგ იყო წამოძახილები, რომ თურმე წინა საკრებულოს დროს გოჩათევდა დორაძეს მისცა საკრებულომ რაღაც ვთქვათ მიწების ყერებში და სხვადასხვა. ამოიღონ ბატონებო, პირველ რიგში საზოგადოებას მიმართა, ამოიღონ და ნახონ ვთქვათ ვიზე აქვს ეჭვი და რა პერიოდში არის გაცემული ვთქვათ, და ალბათ აღმოაჩინო, რომ ზუსტად იმ პერიოდში არის უმრავლესობა ალბათ ის ობიექტები გასხვისებული, როდესაც ქართული ოცნებაში გადამარგდნენ ეგრეთ წოდებული წინა საკრებულოს ნაციონალები და თუ კი ამაში და რაიმე უკანონობას ხედავ, ნაციონალური მოძრაობა ახლა ზომებს ვერანაირს ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება და თუ კი არ ქონდათ მათ არანაირ გარიგება, თქვათ, იმ ჯგუფთან და ესე რო ვთქვათ, რომ რაღაც გადაუგდეს რაღაც საწუწნავად იმისათვის, რომ ოღონ ხელისუფლებაში მოსულიყო, მოსთხოვონ პასუხი, თუ კი უკანონობა იყო ჩადენილი. ვინ დგას წინამოწვევის საკრებულოს მიერ გასხვისებული ფართებისა და მიწის ნაკვეთების უკან, როგორც საკრებულოს წევრი ნატო ქათამაძე აცხადებს, სულ მალე გასაჯაროვდება. დაგოლდეთ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. ტრიტელეთ ტელევიზორი Samsung-ი, ფასი 1599 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეც. ტექნობუმი. გაციება. სურდო. მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი. სახსრების ტკივილი. აირჩიეთ ეფექტი თქვენთვის სასურველი ფორმით. ეფექტი. დაგეხმარებათ წელიწადის ნებისმიერ დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სიახლე რიკო კრედიტში. სალომბარდოს ესხები 1.5%. ხოლო იპოთეკა 2%. რიკო კრედიტი.
გაწუხებთ ტკივილი გულის არეში. გულისცემის აჩქარება, სტრესი, რამდენი პრეპარატი უნდა მიიღოთ ერთდროულად ამ სიმპტომების მოსახსნელად? 1, 2 თუ 3? თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ერთი კომბინირებული პრეპარატი კორსიზი. კორსიზის ტაბლეტები სწრაფად მოგიხსნით ნერვოზული ხასიათის ტკივილს გულის არეში, აჩქარებულ გულისცემას, გაგათავისუფლებს სტრესისა და ნერვული დაძაბულობისგან. კორსიზი სწრაფად დაუბრუნებს თქვენს გულ სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Алло. Салам, მშვიდობით. მაგემარჯოს. სათანდებით ბატონონიშვილი. უთაი წელიო. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად მინდა ჩამოვზანეთ თბილისში და ამისთვის განსაკუთრებული მიზეზი გექნებათ, იმიტომ რომ თქვენგან თბილისში ვინა? მე ვარ ონისა ბაბუნაშვილი, ქუთაისში გაზრდილ დაბადებული, ტექნობუმის მაღაზიაში ქუთაისში შევიძინე გასკურა და მოვიგე ბინა. დიდი მადლობა ტექნობუმ. შენც მოიგე ტექნობუმში. გამოშვებას უცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. ერაყელი ქურთების სამხედრო კოლონა თურქეთის გავლით სირი ქალაქ კობანში გადავიდა. სამხედროების მიზანი ისლამურ სახელმწიფოსთან მებრძოლი სირიელი ქურთების დახმარებაა. სამხედრო კოლონა სამხედროების არტილერიისა და სამედიცინო დახმარებისაგან შედგება. თურქეთის სირიის საზღვართან მდებარე კობანში ისლამური სახელმწიფოს მებრძოლები ერთი თვის წინ შევიდნენ და ქალაქის ნახევარს აკონტროლებენ. ინტენსიური ბრძოლების შედეგად ქურთი მოსახლეობის უმრავლესობამ ქალაქი უკვე დატოვა. შეერთებული შტატების ავიაცია ისლამისტების პოზიციებს ინტენსიურად ბომბავს. უნგრეთში ანტისამთავრობო დემონსტრაცია გაიმართა. მოსახლეობის უკმაყოფილების მიზეზი სამთავრობო გეგმა, რომელიც ინტერნეტის გამოყენებისათვის გადასახადების დაწესებას ითვალისწინებს. აქციის მონაწილეებმა პრემიერ-მინისტრი ანტიდემოკრატიულ მოქმედებაში დაადანაშაულეს. კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში დემონსტრანტები პერმანენტული მიტინგებით იმუქრებიან. რუსეთის მოსახლეობის თითქმის 98% უშევს, რომ შესაძლოა ქვეყანაში მასობრივი პოლიტიკური რეპრესიები განმეორდეს. საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობის 2/3 დარწმუნებულია, რომ საბჭოთა კავშირში 30-იან წლებში მასობრივი პოლიტიკური რეპრესიები მიმდინარეობდა. 16% თვლის, რომ რეპრესიები არ იყო. გამოკითხულთა 40%-მა რეპრესიებზე პასუხისგებელ პირად სტალინი დაასახელა. 52%-მა მისი გარემოცვა. 9% კი თვლის, რომ პასუხისგებლობა მთელ ერს ეკისრება, იმიტომ რომ მაშინ ასეთი დრო იყო. ამასთან მოსახლეობის 53% თვლის, რომ რეპრესიების გამართლება შეუძლებელია. ამერიკული რაკეტა, რომელსაც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე მყოფ ასტრონავტებთან ექსპერიმენტებისათვის საჭირო ტვირთი მიჰქონდა, გაშვებისთანავე აფეთქდა. ამერიკული მედიის ინფორმაციით, რაკეტა გაშვებიდან რამდენიმე წამში აფეთქდა. ინციდენტის დროს არავინ დაშავებულა. ჯერჯერობით უცნობია, რამ გამოიწვია აფეთქება. გავრცელებული ინფორმაციით, რაკეტა ტექნიკურად გამართული იყო. გამოშვებას ადგილობრივი ინფორმაციით განვაგრძობთ. დაბომბილი დონეცკი და დევნილად ქცეული მოსახლეობა. ფოტო გამოფენა, სადაც ასახულია ოკუპირებული უკრაინის ქალაქი. სიმშვიდიდან ომამდე, უკრაინა დღეს და გუშინ დამთვალიერებელს გამოფენის ნახვა ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება. სიმშვიდიდან ომამდე, უკრაინა დღეს და გუშინ. როგორი იყო ცხოვრება ქვეყანაში და როგორია ტყვიების ფონზე? დაბომბილი დონეცკი და დევნილად ქცეული მოსახლეობა. ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერის თეატრში გამოფენა გაიმართა, სადაც ასახულია, როგორია ოკუპირებული დონეცკი ბოლო პერიოდში. ეს არის მშვიდობის თემატიკა. ჩვენ მოძმე უკრაინასთან, თქვენ ცოტა ქუთაისთან დაძმობილებულია ქალაქი დონეცკი. ჩვენ კიდევ ერთხელ გამოხატავთ ამითი ჩვენ სოლიდარობას გვერდში დგომაზე. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ მოძმე უკრაინაში იყოს მშვიდობა და არანაირი ომი და არანაირი ის მდგომარეობა, რაც დღეს აწუხებთ მათ. აქ შერწმული არის ერთად როგორც მშვიდობიანი დონეცკის პერიოდი, ასევე საომარი მოქმედებების დროს. აქ არის სურათები, რომლებიც გადმოგვიგზავნა დონეცკის ადმინისტრაციამ და ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო ნამუშევრები, საკმაოდ საინტერესო გამოფენა გამოვიდა. გამოფენას სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოსული სტუმრები დაესწრნენ. ნამუშევრები დონეცკის დელეგაციამ დაათვალიერა. მათ დღემდე უჭირთ საუბარი დაბომბილი და ოკუპირებული ქალაქების შესახებ. მე დონეცკში ვცხოვრობდი. მიჭირ საუბარი, სიტყვებს ემოცია უსრებს. მე ჩემი ქალაქის საომარი მოქმედებების გამო დავტოვე და დღემდე არ შემიძლია იქ დაბრუნება. ის რომ საქართველოში, კერძოდ ქუთაისში, ახსოვთ და უყვართ უკრაინა და დონეცკი, მხოლოდ დადებით ემოციას იწვევს. გრძნობ, რომ აქ ჩემი მეგობრები არიან. მადლობა ამ გამოფენისათვის. ნამუშევრების დათვალიერების საშუალება მსურველებს ბალანჩივაძის ოპერის თეატრში ერთი კვირის განმავლობაში მიეცემათ.
ადგილობრივმა თვითმართველობამ და საზოგადოების აქტიურმა წევრებმა ბორის კაპონოვის კულტურის შესახებ იმშელეს. შეხვედრაზე ისაუბრეს სად უნდა განთავსდეს ებრაელი ლექსიკოგრაფისა და მთარგმნელის ძეგლი. სკულპტურაზე ხუთი თვია მოქანდაკე გიორგი კიკვიძე მუშაობს. კაპონოვის მემორიალური დაფა მისი სახელობის ქუჩაზე რამდენიმე წელია დგას. ბორის კაპონოვმა ვეფხისტყაოსანი ივრითულ ენაზე თარგმნა. მე მგონი ყველა შეთანხმდა. ეს არის საუბარი იქ ტროტუარზე გაპონოვის ქუჩის დასაწყისზე. ეს ადამიანის სახელობის ქუჩა არის, ატარებს ქუჩამის სახელს და მე მგონი უპრიამი იქნება ეს კომპოზიცია განთავსდეს იქ. ტროტუარი განიერი არის, არავითარ შეზღუდვა არ იქნება მოსახლეობის. გაპონოვის ქუჩაზე იდგმება გაპონოვის ქანდაკება. ამ წუთში არის შუა პროცესი არის, ბრინჯაოდან ისმება შემოქმედებითი ნაწილი ვაჩუქე ქალაქს. მერია იხთის ბრინჯაოს ჩამოსხმის თანხებს სრულად. სკულპტურა საპარკო სკამზე ზის, ესეთ გავრცელებული თემა არის საპარკო სკამზე ზის ცნობილი ადამიანების და ხელში უჭირავს მის მიერ გადათარგმნილი ვეფხისტყაოსანი. და ეს კომპოზიცია გავაკეთე, როდესაც მოუვიდა გაპონოს აზრად ეს თემა, იყო დაახლოებით 25 წლის და ის ასაკი მაქვს დაჭერილი და მე მგონი ნახველებისთვის საინტერესო იქნება. თურქეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი ბაიან შაჰინ გუნდარიძე ქუთაისში ქალაქის მერმა და საკრებულოს განათლების და კულტურის კომისიის თავმჯდომარემ ბაიან შაჰინთან ერთად სამომავლო ურთიერთობებზე ისაუბრეს. მხარეები უახლეს მომავალში კულტურული ღონისძიებების გამართვასა და ლაზური მუსიკის ფესტივალის დაარსებას გეგმავენ. ასევე საუბარია სხვადასხვა პროექტებზე, რომლებიც ქალაქის კულტურულ ცხოვრებას გამრავალფეროვანებს. ჩვენ ვისაუბრეთ იმ გეგმებზე, თუ როგორ შეიძლება ქუთაისში თქვათ ლაზური მუსიკის ფესტივალი მოეწყოს, ან ხელოვნების შესაბამისი ღონისძიება, რა ძალიან მნიშვნელოვანია და უკლაჯერთან ჩვენი ესეთი თბილი ურთიერთობა, რა თქმა უნდა, თურქეთის რესპუბლიკასთან და განსაკუთრებით იმ ხალესთან, რომელშიც ბევრი ლაზი ცხოვრობს. ამიტომაც ჩვენ უახლოეს მომავალში დავგეგმოთ, რომ ერთობლივი ღონისძიება განვახორციელოთ. სამომავლოდ ჩვენ ძალიან ბევრ სიახლეს ვთავაზობთ, არა მარტო ქუთაისის საზოგადოებას, ალბათ მთელი საქართველოს ქართული საზოგადოებისთვის იქნება ეს სასურველი და იმედი არის, რომ მხარდაჭერილიც იქნება, როგორც თვითმართველობის, ისევე სახელმწიფოს მხრიდანაც. გეგმები იმდენად დიდია და იმდენად კარგი საქმე არის. ტაო-კლარჯეთის ქართველობა, ეგეთ ფერედნელი ქართველობა, თვითონ საქართველოს ქართულ კულტურას რომ მეტად შეეხონ, მეტად ეზიარონ, გაიგონ და მეტი ურთიერთობები ქონდეთ, ამას ვემსახურებით. მიხარია, რომ ასეთი თბილად დამხვდნენ აქ და ასეთი დიდი სიყვარული გამოიხატა და ქუთაისში ახლო მომავალში შეიძლება მუსიკის ფესტივალი ჩავატაროთ, გავამართოთ და მე კიდე სხვა პროექტებიც გვაქვს, გეგმები გვაქვს და ესენის გავახორციელოთ მომავალისთვის. მაგრამ ახლო მომავალში მე მგონია ჩემი სპეციალისტობა რაც არის კონცერტი, მუსიკა, ეს მალე ქალთა კლუბის მიერ ორგანიზებული სოლიდარობის კვირეული დღეს დასრულდა. 22-დან 29 ოქტომბრამდე განხორციელებული ღონისძიებებით ქალბატონებმა ძალადობის მსხვერპლ ქალებს მხარი დაუჭირეს და მათ თავიანთი უფლებები კიდევ ერთხელ შეახსენეს. ქალთა კლუბის მიერ ორგანიზებული ქალთა სოლიდარობის კვირეული, რომელიც 22 ოქტომბერს დაიწყო, დღეს დასრულდა. ზურაბ ანჯაფარიძის სახელობის სკვერში ქალთა კლუბის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მოქალაქეები შეიკრიბნენ. გზავნილები ძალადობის წინააღმდეგ, მსვლელობა თეთრ ხიდამდე და სიმბოლურად გაშვებული ფრანი. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდათ საზოგადოების ყურადღება მივაპყროთ ქალთა ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლისაკენ და გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ ქალებს უფლება აქვთ, რომ იყვნენ დაცულები. აქციის შესახებ ამბილით დილის გადაცემაში რიონზე გავიგე და თანაც კიდე ჩემ მეზობლესაც მოუწოდა, რომ წამოსულიყვნენ ამ ძალადობის წინააღმდეგ მოწყობილ აქციაში. რა თქმა უნდა, ძალადობა დაუშვებელია ყოველი მხრიდან, ძირითადად ეს ძალადობა მოდის მამაკაცებიდან და ისიც საფიქრელია, რატომ ძალადობენ მამაკაცები, ხო? დღევანდელი აქციით ჩვენ კიდევ ერთხელ ვთხარით არა ძალადობას. დღევანდელი აქციით ჩვენ კიდევ ერთხელ დაუჭირეთ მხარი ყველა ქალს, ნ
ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერი ოჯახის სიმშვიდეს, ნებისმიერი ადამიანის მომავალსა კეთილდღეობას. ეს აქცია თავისებურად არის აქცია ბავშვების უფლებების დასაცავად, მათი სოლიდარობისათვის, მათი უკეთესი მომავლისათვის, იმიტომ რომ ძალადობის მსხვერპლები არ არიან მხოლოდ ქალები, ძალადობის მსხვერპლები არიან ის ბავშვებიც, რომლებიც ამ ოჯახებში იზრდებიან. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდეთ ყველა ადამიანს, თითოეულ მოქალაქეს, ყველა ჩვენი ქალაქის სტუმარს, რომ გამერთიანებულიყავით იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ უთხრათ მსოფლიოს სოლიდარობა ქალებს, სოლიდარობა ქალებს, სოლიდარობა ქალებს. სოლიდარობის აქციის მონაწილეებმა რუსთაველის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაინაცვლეს და ქალთა ხეივანში სიმბოლურად ბზის ნერგები დარგეს. ყველა ქალი, რომელიც ასოცირდება სიცოცხლის საწყისთან და ახალ სიცოცხლესთან, ახალი ენერგების დარგვით, გზის ენერგების დარგვით დავასრულეთ დღევანდელი აქცია. მინდა თანადგომისათვის მადლობა გადაუხადო ბატონ ნემო გაგუშაძეს, რომელმაც აბსოლუტურად უსასყიდლოდ გადმოგცა გზის ენერგები და რაც მნიშვნელოვანი არის, გზები დაერგო სწორედ ქალთა ხეივანში. რიგითი ადამიანის, რიგითი გამვლელის, რიგითი ქუთაისელის აქტიურობა და მისი სოლიდარობა ბევრად უფრო საინტერესოა, რადგანაც ეს უკვე საზოგადოების კონსოლიდაციას ნიშნავს. კვირეული მიზნად ისახავდა სოლიდარობას ყველა იმ ქალისადმი, რომელიც ძალადობის მსხვერპლია, არ საუბრობს, არ ესმის და ვერ ხედავს. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამართული თეატრალიზებული წარმოდგენა, სპეციალურ ნომინაციებში გამარჯვებული პირები და ორგანიზაციები. საქართველოს ოლიმპიური მოძრაობა უკვე 25 წელს ითვლის. დეტალები ჟუკა ბანძევაძის სიუჟეტში. ოლიმპიური მოძრაობა საქართველოში საუკუნის მეოთხედს ითვლის. 25 წლის იუბილე ქვეყნის მასშტაბით აღინიშნება. გამონაკლისი არც ქუთაისია. იმერეთის ოლიმპიური კომიტეტის ორგანიზებით მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში თეატრალიზებული წარმოდგენა მოეწყო. ძველბერძნული თამაშებიდან თანამედროვე ოლიმპიურ სამყარომდე პერიოდი სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებმა ერთ კომპოზიციაში თორნიკე მარჯანიშვილის რეჟისურით გაერთიანეს. ეს ქუთაისში ძალიან დიდი ზეიმი იყო, სპორტის ზეიმი და არამარტო სპორტის, შეიძლება ითქვას ხელოვნების და განათლების ყველაფრის ზეიმი იყო, იმიტომ რომ აღინიშნა ქართული ოლიმპიური კომიტეტის დაარსების 25 წლის თავი. ისიც თქვენ რომ თბილისში ეს ძალიან გრანდიოზულად აღინიშნა და ჩვენს გადავწყვიტეთ ცოტა ორიგინალურად გვეჩვენებინა ყველაფერი მაყურებლისთვის და ეს ოლიმპიზმი დაწყებული მითებიდან დღემდე მოყოლებული რაღაც თეატრალიზირებული ესეთი კომპოზიცია იყო, ასევე ქვიოდა ოლიმპიზმი, ლეგენდა და თანამედროვეობა და ეს იყო ძირითადად მთლიანად ყველაფერი სკოლის მოსწავლეებზე. თბილისი 2015 წელს ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიადას უმასპინძლებს. მასში იმერეთიდან სპორტსმენ ახალგაზრდებთან ერთად 25 კაციანი დელეგაცია თეატრალური სპექტაკლით ჩაერთვება. რეგიონში ოლიმპიური მოძრაობის გააქტიურების მნიშვნელობაზე ისაუბრა ოლიმპიური თამაშების არაერთგზის ჩემპიონმა და პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ ლერი ხაბელოვმა. ის რომ ქუთაისის სპორტსმენები და იმერეთი ჩართული არის ოლიმპიურ მოძრაობაში, შეიძლება ითქვას, რომ 25-ის სპორტსმენი, რომელიც მიიღებს თბილისში ახალგაზრდული ფესტივალში, ეს დიდი წარმატება და მე მინდა უსურო დიდი წარმატებები ყველა იმ ახალგაზრდა სპორტსმენს, რომელიც მიიღებს მონაწილეობას თბილისში. ღონისძიებაზე დაწესებული იყო რამდენიმე ნომინაცია. გამოვლინდა ოლიმპიური მოძრაობის მხარდამჭერი პირები და დაწესებულებები. საუკეთესო საჯარო მოხელის ტიტული კი იმერეთის რწმუნებულ გუბერნატორს მიენიჭა. მადლობა მინდა უთხრა კონკრეტული ღონისძიების ორგანიზატორებს, თავად ბატონ ეზოლობათიძეს ამგვარმა სახელმწიფო ორგანიზებისათვის. რაღაც პრიზიც კი მერგო, ესე რომ თქვა და მინდა რომ წარმოვაჩინო ეს მათი ღვაწლი, რაც შეეხება თავად მნიშვნელობას. მე შემთხვევით არაგვიშიდა ქუთაისის მუნიციპალიტეტის სერიოზული მხარდაჭერა ახალგაზრდა სპორტსმენებისათვის, მათი მოტივაციისათვის და ჩვენ ჰქონდა ოლიმპიურ ჩემპიონებთან შეხვედრა. გარემოდან მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ გამოუხატეთ უკვე მზაობა, რომ 2015 წლიდან ყველა ოლიმპიური ჩემპიონისათვის იქნება დაწესებული სოლიდური სტიპენდია. ოლიმპიური მოძრაობის 25 წლიანი ისტორიის საუკეთესო მედია მხარდამჭერად კი ტელერადიო კომპანია რიონი დასახელდა. საპატრიარქოს წმინდა თამარის სახელობის უნივერსიტეტის მიერ დაგეგმილი მუსიკალური ლიტერატურული პერფორმანსი ქუთაისში 10 ნოემბერს ლადომესხიშვილის თეატრში პერფორმანსის გელათთან მონათრებით ნახვა ქუთაისელ მაყურებელს შეეძლება. წარმოდგენა არქიმანდრიტ ადამ ახალაძის ორგანიზებით დაიდგა. პერფორმანსი უკვე ჩატარდა ბათუმსა და თბილისში. ამ წარმოდგენებს საფუძვლად უდევს
პროზაური და პოეტური ტექსტები, რომლებიც ამბობს დროს გამოვაქვეყნე 3-5 წლის განმავლობაში. მასში მონაწილეობენ მსახიობები, მუსიკოსები. ჩვენ შევეცადეთ შეგვექმნა იმგვარი სივრცე თითოეულ პერფორმანსში, სადაც შერწყმული არის, თუმცა თავისი ადგილი უკავია სავსებით, როგორც ლიტერატურულ ტექსტებს, ასე მუსიკას, ასევე ვიზუალურ ნაწილს და ყოველი პერფორმანსი მხოლოდ ერთხელაა წარმოდგენილი. ჩვენ მას არ ვიმეორებთ. დღის ამბებში ახლა ამინდის დრო, ნახოთ როგორი ამინდი იქნება ხოლმე საქართველოში. დღის ამბები ამით დასრულებულია. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვამდის. ჩვენ ხვალ ცხრის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ.